გამარჯობა დაჩი. როგორ ხარ? ეს რა არის? შენ არ შენია ხო? 10 ნომერი. ეს რა, რუმის მაისურია? კი, მეგობარს გავუცველი ესე ბურთში, რონალდინოს მაისურში, ბექემის მაისურში, მერე კიდე იმან კიდე ერთ მეგობარს გავუცვალა და აი ბოლოში. აი მეც რომ მქონდეს. ნოდო. იცი რომ რუნისზე მე მაქვს ინფორმაცია ძალიან საინტერესო. მოდი დაჩი. სრული სახელი ვეინ მარკ რუნი. 1985 წლის 24 ოქტომბერს დაიბადა მანჩესტერ იუნაიტედის ფორვარდი ვეინ რუნი. ვეინ რუნიმ კარიერა ევერტონში დაიწყო. ის ევერტონის ახალგაზრდულ გუნდს 10 წლის ასაკში შეუერთდა და სხვადასხვა ასაკობრივ გუნდებში გამოდიოდა. 2002 წელს რუნის დებიუტი შედგა პრემიერ ლიგაში, ხოლო პირველმა გატანებმა გოლმა ის ყველაზე ახალგაზრდა ფეხბურთელად აქცია, ვინც ეს პრემიერ ლიგაში მოახერხა. 2004-2005 წლების სეზონის დაწყებამდე 2004 წლის 31 აგვისტოს, კარგად აიმასწორეთ, 31 აგვისტოს, იგი მანჩესტერ იუნაიტედში გადავიდა 20 მილიონ ფუნტად და გუნდის წამყვანი ფეხბურთელიც გახდა. მანჩესტერ იუნაიტედში რუნის დებიუტი ზღაპრული აღმოჩნდა. ოლდ ტრაფორდზე ჩემპიონთა ლიგის შეხვედრაში ფენერბაღჩეს წინააღმდეგ რუნიმ ჰეთ-ტრიკი შეასრულა და ამით საკუთარი დებიუტი ყველას დაამახსოვრა. ხოლო ინგლისის ნაკრებში რუნის დებიუტი 2003 წელს შედგა. ევროპის 2004 წლის ჩემპიონატზე რუნი ყველაზე ახალგაზრდა ფეხბურთელი გახდა, ვინც გოლი გაიტანა. სერ ალექს ფერგიუსონი რუნის ასე ახასიათებს: საუკეთესო ახალგაზრდა ფეხბურთელი, რომელიც მე ოდესმე მინახავს. მას იგივენაირი ზემოქმედება შეუძლია გუნდზე, როგორც ერიკ კანტონას. ხოლო დენის ლოუ ვარაუდობს, რომ კარიერის ბოლოსთვის რუნი გატანილი გოლებით მანჩესტერის ყველა ფეხბურთელის რეკორდს მოხსნის. ახლა კი მეჩქარება, ნახვამდის. ლუკა, მერე ვნახავ. დავიწყდა. ჩემს საუკეთესო მეგობარს დავიწყდა, რომ დღეს დაბადების დღე მაქვს. ისე რა გაახსენდებოდა, ისეთი გახარებულია რუნის მაისური რომ მიშოვა. მეც რომ მქონდეს?